როგორც იცით, გამოვიდა უსაყვარლესი პატარა ბუსკვერცხი და ამ პატარა ბუსკვერცხში ამოდის მაინკრაფტის სასწაული კოლექცია, რომელიც ჯერ არასდროს არსად არავის არ გინახავთ. გავხსნათ და ვნახოთ ეხლა რა მოგვივა ამ პატარა ბუსკვერცხებში. უფ, რამხელა ენერგია ჩავდე ამის თქმაში. გავხსნათ პირველი. ოპა! ღმერთო ჩემო, პირველი ვაიმე რა ამოვიდა? სტივი ამოვიდა ხალხო, სტივი ამოვიდა პირველივე, ანუ ამას უბრალოდ შეხედეთ, ანუ ესეთი ლამაზი სტივი გინახავთ საერთოდ, თვითონ მაინკრაფტშიც კი არ არის ესეთი ლამაზი სტივი, რა ლამაზია! ახლოდან ესეთი ოთხკუთხედი და ულამაზესია ჩვენი სტივი. ყველაზე მაგარი კვერცხი დღეიდან არის პატარა ბუს კვერცხი, კვერცხების მეფე. შემდეგი, ოპა! ვაიმე! ვაიმე, ეს რა ლამაზია, საერთოდ სასწაულია. გავხსნათ, ამოვიღოთ და ჩვენ ამოგვივიდა ალექსი. სტივი ხო მაგარია, მაგრამ ალექსს უყურეთ, ანუ რა ლამაზები არიან ერთად, საერთოდ შეხედეთ, ესეთი მაინკრაფტის სათამაშოები სადმე გინახავთ? კომენტარებში დაწერეთ აუცილებლად თქვენ რომელი გიყვართ, სტივი თუ ალექსი. ოპა, გახსნა, ამოიღოთ და ღმერთო ჩემო! აუ, რა მაგარია! ჩემს კოლექციას ამჯერად ენდერმენიც დაემატა. ენდერმენი! მესამე გავხსნე და ყოველ ჯერზე ახალი ფავორიტი მყავს, იმდენად მაგარი სათამაშოებია. აღიარეთ, რომ პატარა ბუსკვერცხებში მაინკრაფტის საუკეთესო სათამაშოები ამოდის. აღარ შემეძლია, მოკლედ უკვე გული არ მithმეს, ამიტომ ბოლო ორს გავხსნი ერთად. აუ, არ შემიძლია რა, უბრალოდ გული დამარტყავს, ერთმანეთზე კარგი, რატო ამოდის? პირველი ამომივიდა ყველაზე საშიში ნაცრისფერი სკელეტონი და მეორე, ჩემი აზრით, ერთ-ერთი საუკეთესო ფიგურა კრიპერი. საბოლოოდ ესე გამოიყურება პატარა ბუსკვერცხებში მაინკრაფტის კოლექცია და დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში, რომელია თქვენი ფავორიტი პერსონაჟი მაინკრაფტის ფიგურებიდან.